They may have some Georgian. Ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასთან სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავება და თვისობრივად სხვა ეტაპზე გადაყვანა არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება საქართველოს მთავრობისთვის. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ვასრულებთ მოლაპარაკებებს თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასთან და სწორედ აი ამ რეჟიმის გათვალისწინებით ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ის ბრუნვა, რომელიც დღეს ორ ქვეყანას შორის არის, გაიზრდება განსაკუთრებით საინტერესოა ამ შემთხვევაში სოფლის მეურნეობის პროდუქტებით ვაჭრობა. იცით თქვენ, რომ ბოლო პერიოდში ძალიან გაზრდილია ქართული ღვინის ექსპორტი ჩინეთის ბაზარზე და ეს შეთანხმება, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, დამატებით სტიმულს მისცემს მეწარმეებს, მეღვინეებს, რომ გაიტანონ ქართული ღვინო ჩინეთის ბაზარზე. ასევე, რა თქმა უნდა, ვაჭრობა არის ორმხრივი და აქ საუბარია ჩინური პროდუქტების ქართულ ბაზარზე გამოჩენასა და დღევანდელი გამოფენა სწორედ ამას ეძღვნება, ჩინური კომპანიების პოპულარიზაციას, მათი ნაწარმის პოპულარიზაციას. ასე რომ, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე ამ გამოფენის ფარგლებში იმართება ბიზნეს ფორუმი, რომელიც ითვალისწინებს ორი ქვეყნის ბიზნესების დაახლოებას ერთმანეთთან და საბოლოო ჯამში ამან უნდა გამოიღოს ის შედეგი, რომ მეტი შემოსავალი ჰქონდეს მეწარმეს, ფერმერს ამ შემთხვევაში და სავაჭრო ბრუნვა გაიზარდოს ქვეყნებს შორის.